არჩევნები 2016 ბრუნდება პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენ ჩვენ დღევანდელ პირველ სტუმარს ბატონ მამკა გიორგაძე სახალხო პარტია მოგესალმებით ბატონ მამკა. მოგესალმებით ბატონ მამკა. თქვენ წარდგენა ასე თქვა არ გჭირდება ძალიან დიდი ხანია პოლიტიკაში ხართ. თუმცა ამ საპარლამენტო არჩევნებისათვის ალბათ ყოველთვის საინტერესო იქნება თქვენი არჩევნო პროგრამის ძირითადი ნაწილი რითია განსხვავებული იმისათვის რომ ამომრჩეულმა სწორედ თქვენზე გააკეთოს არჩევანი. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩვენ მივაკუთვნებით იმ ადამიანთა კატეგორიას, რომელმაც თავის დროზე ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ საქართველო ყოფილიყო გამორჩეული იმ 500 ერს და ეროვნებას შორის, რომელმაც შექმნა სახელმწიფო. ჩვენ ვიბრძოდით იმისათვის, რომ სოფლიო ხალხთა რეესტრში გაფორმებულიყო სახელმწიფო სახელწოდებით საქართველო, ანუ ის, რომ საქართველო დამოუკიდებელია აწ და მარადის, ჩვენ მცირე წვლილი შევიტანეთ ამ საქმეში და გავაგრძელეთ ჩვენი წინაპრების გზა. დღეს სხვა მოცანების წინაშე ვგვართ იმ გეოგრაფიულ ტერიტორიაზე საქართველოს ქვია, იმ სახელმწიფოში რომელსაც საქართველოს ქვია, აშენდეს ქართული სახელმწიფო, აშენდეს ძლიერი სახელმწიფო და ამისათვის არის აუცილებელი შეიქმნას პარლამენტი, შეიქმნას ის ხელისუფლება, რომელიც შეძლებს როგორც ისტორიულ მასშტაბიანი ამოცანების შესრულებას, ასევე მიმდინარე პრობლემატიკის გადაჭრას. ჩვენ იმით განსხვავდებით სხვებისაგან, რომ გვაქვს პროგრამის ორი, ასე ვთქვათ, მიმართულება, ეს არის ჩვენი მუდმივი ღირებულებები, ანუ ის ღირებულებები, ქართველი ხალხის ის ღირებულებები, რომელიც უნდა აისახოს კანონმდებლობაში, ანუ ქართული სახელმწიფო, ეროვნული სახელმწიფო, რაც ნიშნავს, ეს ნიშნავს ეროვნული ღირებულებების ასახვას კანონმდებლობაში. ანუ დღეს არ არის ასახული. დღეს სამწუხაროდ არ არის ეს ასახული. ამ მიმართულებით ფაქტობრივად ბოლო წლების განმავლობაში ბევრი არ კეთდება. თქვენ შეგიძლია შეადაროთ მაყურებლებს მიმართავთ ის პერიოდი, როდესაც და ის კანონმდებლობა, როდესაც სახალხო პარტია იყო წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში და შეადაროთ იმ პერიოდს, როდესაც სახალხო პარტია აღარ იყო წარმოდგენილი პარლამენტში, მიუხედავად იმისა, რომ სხვა დანარჩენი პოლიტიკური სუბიექტები ამ პარლამენტში იყო. ისტორიულ მასშტაბიანი თემატიკა, იგივე შემიძლია დავასახელო, როგორც სახალხო პარტიის პარლამენტში არ ყოფნის პერიოდიდან გავიდა გარკვეული წლები, ერთხელ არ გახსენულა თუნდაც აფხაზეთის საკითხი კონცეპტუალურ დონეზე, დარეგულირება, გეგმა, დამტკიცება და მისი აღსრულება. მაშინ, როდესაც სახალხო პარტიას ამასთან დაკავშირებით სერიოზული კონცეპტუალური დოკუმენტები აქვს მიღებული და პარლამენტსაც მიაღებინა და არსებობს ამის კონცეფციები. იმ შემთხვევაში თუ თქვენ აგირჩევენ პარლამენტში, როგორი იქნება ეს გეგმა? რა გეგმა შეესთავაზებთ საკანონმდებლო ორგანოს სწორედ აი ამ კონფლიქტის მოგვარებით? მთავარი მომენტი, რომელიც აქ არის, ეს არის კონფიგურაცია და რეგულირების. დღეს სამწუხაროდ ურთიერთობა არის თბილისსა და სოხუმს შორის, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ დიდი და პატარა ერთმანეთთან დაპირისპირებულია და ასე შემდეგ, მაშინ როდესაც ამოვარდნილია როგორც სუბიექტი აფხაზეთის მოსახლეობის ქართული ნაწილი. დღეს ფაქტობრივად აფხაზეთის ქართული მოსახლეობის ერთ-ერთი უმთავრესი, უბრალოდ უმთავრესი ავტოქტონური მოსახლეობის ინტერესების დამცველი სუბიექტი არც საერთაშორისო დონეზე არ არსებობს. არჩი და უთიერთობა. თუმცა იგივე ჟენევის მოლაპარაკებებში აფხაზეთის ლეგიტიმური ხელისუფლება, საგომელ თბილისშია, იღებს მონაწილეობას. მონაწილეობას ღებულობს როგორც თბილისის დელეგაციის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი და არა როგორც სუბიექტი. რაც ავტომატურად იმას ნიშნავს, რომ ქართველი ერის ინტერესები აფხაზეთში არ არის დაცული. და საერთოდ აფხაზეთში კი არა თბილისში არ არის დაცული, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ აფხაზეთთან დაკავშირებით. იგივე ცხინვალის თემატიკა, როდესაც დარეგულირების გეგმა ფაქტობრივად არდევს საბოლოო მიზანი, ვართო არა ქართველი ხალხი შეთანხმებული იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველო იყოს ფედერალური სახელმწიფო და ამ სახელმწიფოს სუბიექტებად განვიხილოთ სხვადასხვა ასე ვთქვათ ტერიტორიაზე. თქვენ გაქვთ ასეთი გეგმა და სთავაზობთ საზოგადოებას ამარჩევნების წინ? მარტო ყველაფერსო თავი დავანებოთ, ყველაფერსო თავი დავანებოთ. საქართველოს არც ერთ დოკუმენტში არ არის ასახული ტერმინი დაუშვათ სამხრეთ ოსეთი. როდესაც ეს ფართოდ გამოიყენება. რატო? რატო არ გვაქვს კონსტიტუციას? ანუ დღეს ხდება არა მარტო პოლიტიკურად ამ თემატიკის ასე ვთქვათ იგნორირება და პირიქით დანაშაულებრივი განვითარება, არამედ კონსტიტუციის დარღვევასაც. ისე როგორც თქვენ დამისახელეთ მე ერთი რომელიმე ქვეყანა თუ არსებობს სოფლიოში, სადაც ქართველი ხალხი, ქართველი ერი იყოს ეროვნული უმცირესობა. ასეთი არ არსებობს. მაში ოდესაც ყველა ეთნოსი საქართველოსი არის ეროვნული უმცირესობა. რატომ არ მიჯნავთ ერთმანეთისაგან ეთნიკურ უმცირესობას, ანუ იმ ხალხს, რომელსაც არა სამშობლო სხვაგან, მონათესავე
ეთნოსის განსხვავებული თვითიდენტიფიკაცია გააჩნია ასეთი აფხაზი აბსოლუერია საქართველოში იმ ხალხისგან, რომელსაც გვერდზე ყავს სახელმწიფო, რომელიც არის დიასპორა და შესაბამისად ადამიანის უფლებების სრული დაცვით. ისე რაც გააჩნია საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს ეთნიკურობის მიუხედავად, მათ უნდა კონდეს გარანტირებული, მაგრამ ამავე დროს მათი ფუნქციური სპეციფიკური ამოცანებისათვისაც უნდა იყოს დატოვებული სივრცე და შესაბამისად დიასპორის დონეზე უნდა იყოს. ანუ აზერბაიჯანულ, სომხურ და იგივე ოსური წარმოშობის, ეთნიკური წარმოშობის მოსახლეობას დიასპორას განიხილა საქართველოში? დიასპორა საქართველოში და ვინმე მამამისგან იგივე თუნდაც აზერბაიჯანში არის ქართული უმცირესობა? არის სომხეთში ქართული უმცირესობა? ან ნებისმიერ სხვა ქვეყანაში სადაც კომპაქტურად არის ქართველები ჩასახლებული? სომხეთში ქართველები კომპაქტურად არის. სადაც არის ჩასახლებული, იქ არ აღნიშნავენ ამას. და აქედან გამომდინარე, ჩვენი პოლიტიკა ამ კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანს სწოდავს. ისევე როგორც ბევრსაც საკითხი აი მაგალითად საარჩევნო კამპანია დაიწყო და გააქტიურდა იმ მოტივით, რომ მორატორიუმი ამოიწურა უცხოელებზე მიწის გაყიდვასთან დაკავშირებით, დაიწყო აქტიურად უცხოელ მოქალაქეებზე მიწების გაყიდვა. რაც თავისთავად თქვენ წინააღმდეგი ხართ მოცხოვლებზე მიწის გაყიდვას, თუ არსებობს რაღაც პირობები, რეგულაციები, ხო დროები? არსებობს სოფლიო გამოცდილება ცივილიზებულ სამყაროში მიწის გაყიდვის შესახებ კანონმდებლობა, რომელიც ითვალისწინებს, რომ რაღაც ზღვარში, ანუ 5-10% შესაძლებელია გაიქცელი ჩვენი სასოფლო სამეურნეო სამარაგულების 5-10% შეიძლება გაიყიდოს, თუ შემოვა შესაბამისი ახალი ტექნოლოგია, ინვესტიცია, თუ შემომტანი იქნება 10 წელი საქართველოს მაცხოვრებელი, იქნება პროფესიონალი თავის სპეციალობი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ის რეგულაციები, რაც ასე ვთქვათ ცივილიზებულმა სამყარომ მოიპოვა. მრავალი სხვა თემა ჩვენთან ხშირად მიდის საუბარი იმასთან დაკავშირებით, გაცხოველებული მსჯელობა, პროდასავლულობა თუ პრორუსულობა და ასე შემდეგ და ასე, მაგრამ არსობრივად ჩვენ არ განვიხილავთ საკითხს. თუ ჩვენ მივდივართ პროდასავლური სივრცისკენ, როგორც ჩვენი ხელისუფლებები აცხადებდნენ, რატომ არ არის მიწასთან დასავლური მიდგომები? აბა ვინმე მიყიდოს უცხოელმა 2 ჰექტარი ყურძენი საფრანგეთში? აბა იყიდოს დაუშვათ ავსტრიაში 10%-ზე მეტი, ესე მთელი სავარგულების 10%-ზე მეტი, თუნდაც 0.001% გადაამეტოს ვინმე გაყიდვა. თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეროვნული ინტერესები დღეს სათანადოდ არ არის? კიდევ უფრო მეტი. ჩვენ რეალობაში ვარ დღეს, როდესაც ეს სივრცე, აღმოსავლური დასავლური სივრცე ერთმანეთს ეჯახება საქართველოს ტერიტორიაზე. მით უმეტეს, მითი იმასთან დაკავშირებით, რუსეთის სიძლიერესთან დაკავშირებით დაიმსხვა ვარშავის სამიტზე. ელემენტარულად თუნდაც რომ შავ ზღვაში რუმინეთის ბაზიდან გამოსული ნატოს კრეისერები დაცურავს ნათლად მეტყველებს იმას, რომ საქართველოს მოუწევს უმნიშვნელოვანესი გადაწყვეტილებების მიღება. აქედან გამომდინარე, პარლამენტში უნდა იყოს ხალხი, რომელსაც აქვს უდიდესი პასუხისგებლობა, ხალხმა, რომელმაც იცის პოლიტიკური ცხოვრება, რომელიც შინაგანად არის საქართველოს ინტერესების დასაცავად და მიგვაჩნია, რომ ჩვენ მსათვართ იმისათვის, რომ ეს ამოცანები გადაჭრათ. ისევე როგორც არის მიმდინარე ამოცანები. დღეს ხელოვნურად მოსახლეობის გაღატაკება, ხელოვნურად შექმნილი საბანკო სესხები. საბანკო სესხების თემა თითქმის ყველა ყველას აქვს, იმიტომ რომ პარტიას აქვს თავის წინ საჩვენო კამპანიაში. თქვენ როგორ გესახება, როგორ შეიძლება დაარეგულიროს დეპუტატმა პარლამენტში? თუნდაც ბიონარკოტიკები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ უნდა დარეგულირდეს? ამ საკითხებთან დაკავშირებით სხვა შორის ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო ხედვა, მრავალ ასე ვთქვათ სურპრიზად შემოგთავაზებთ. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს ამის მაგალითი თუნდაც ევროპაში განადგურებული გერმანიის მეორე მსოფლიო ომის შემდეგ განადგურებული გერმანიის სახით. და გერმანია ააყვა ქრისტიან-დემოკრატიული ორიენტაციის პოლიტიკურმა ჯგუფებმა, ერხარდმა, დენაუერმა, იმ ხალხმა, რომელმაც შემოიტანა სწორედ ის მექანიზმები, რომელმაც დაანგრეული გერმანია 9 წელიწადში აქცია უაღრესად განვითარებულ სახელმწიფოდ იმ დონემდე, რომ ჩაატარა მსოფლიო ჩემპიონატი უმაღლეს დონეზე და მოიგო კიდევაც. აი სწორედ ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით ჩვენი ეკონომიკური ექსპერტები წარმოაჩენენ კონკრეტულ ამ თემებს მრავალ სხვა საკითხთან ერთად და მიგვაჩნია, რომ ჩვენ უკვე თუ არის შემუშავებული, თუ აქვს პარტიას კონკრეტული ნაბიჯების სტრატეგია, უკვე თუ არსებობს კონკრეტული წინასაარჩევნო პროგრამა, სადაც აი ეს გეგმები იქნება გაჩერებული და სადაც ამომრჩევლებს შეუძლია ნახოს ეს გეგმები. რა თქმა უნდა, ჩვენ მივეკუთვნებით იმ კლასიკური
ევროპული ტიპის პარტიებს, რომელსაც ჩამოყალიბებული აქვს ეს ხედვები და იგივე შემილია თქვა რათუ წრევადელ წელს შეგიძლია შესაძლებელია იგივე ჩვენ საიზე იხილოთ 92 წლიდან მოყოლებული 95 წლის 98 ყველა არჩევნებთან დაკავშირებით ხედვები რა თქმა უნდა მუდმივი ღირებულებები არ იცვლება მაგრამ მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით გამომდინარე იქიდან თუ რა პრობლემების წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა ბუნებრივია ეს ხედვები ექვემდებარება გადახედვას პრინციპები ექვემდებარება გადახედვას და მიგვაჩნია რომ ამ კუთხით სახალხო პარტიას აქვს კაფიოდ გამოხატული პოლიტიკური ხედვა კაფიოდ გამოხატული ნება და ეგ მე მინდა ხაზი გავუსვა ეს გარემოებას ჩვენ ვიმყოფებით იმ ვითარებაში როდესაც გვიწევს ერთი მხრივ რუსეთის აგრესიის შეჩერება მისი ანექსიის შედეგების ლიკვიდაციის კუთხე სერიოზული სამუშაოები და ასევე გვიწევს ჩვენ პარტნიორებთან დემოკრატიული ცივილიზებული სამყაროსთან კონკურენტულ გარემოში ყოფნა. ჩვენ მიგვაჩნია რომ ის ზალა ვართ რომელსაც შეუძლია შეამცირებს რუსეთის აგრესია საქართველოს მიმართ და ის ზალა ვართ რომელსაც შეუძლია დაიცვას დასავლურ სახელმწიფოებთან ურთიერთობის გზით საქართველოს სპეციფიკური ინტერესები და ამას ჩვენ ვახერხებდით იგივე საზოგადოებას ახსოვს თუნდაც ევროპის სახალხო პარტიასთან საქართველოს სახალხო პარტიის ურთიერთობის დროს სათოფეზე არიკარებდნენ სააკაშვილს და მის წარმომადგენლებს და მაშინ ევროპის სახალხო პარტია საუბრობდა იმ თემებზე რომელიც პრინციპული იყო და ჩვენი თავმხრენელი პოზიციები იყო მაგალითად წინააღმდეგია ერთკესიანთა ქორწინების ევროპის სახალხო პარტია ევროპის ყველა ქვეყანაში როგორც ქრისტიან დემოკრატიული ღირებულებების მომხრე და ჩვენ აღვხედავთ საპირისპირო სურათს როდესაც მისი პარტნიორი ის ხალხია რომელიც ჩვენ შევეცდებით იმას რომ ხელახლა დავიბრუნოთ ეს პოზიციები ევროპის სახალხო პარტიასთან ურთიერთობის გზით ჩვენ შევეცდებით იმას რომ მივაწოდოთ ის მომწორავი და ზუსტი ინფორმაცია, რომელიც მათ სჭირდებათ იმისათვის, რომ გადაწყვეტილება მიიღონ და სწორედ შევძლებთ ჩვენი გამოცდილებით და მათთან ურთიერთობით იმას, რომ საქართველოს მიმართ ეს სერიოზული ჯგუფი ევროპული პოლიტიკისა განეწყვნენ შეინარჩუნონ ის კეთილგანწყობა რაც აქვთ ჩვენი დეოკუპაციის თანადგომასთან დაკავშირებით და ამავე დროს შიდა პოლიტიკურ საკითხებთან მიმართებაში ზუსტი და მომწორავი ინფორმაციის საფუძველზე გაიყვნენ შექმნილი ძალები. მაგრამ ამოკაც უკავთ მაჟორიტარ დეპუტატები წარდგენილნი. მე მინდა საზოგადოებას უთხრა რომ ჩვენ შევქმნით ბლოკი რომლის სახელწოდება ჩვენები სახალხო პარტია. თავისთავად საქართველოსში თქვენ ამ ჩვენებს შორის ნანაყენიშვილი ქართული ოცნების ყოფილი წევრი საქართველოსში ბლოკები იქნება საერთოდ ერთჯერადი ესეთ პრაგმატული ვინ ვის გაიყვანს და ვინ ვის მოატყუებს და ვინ რა შედეგზე ორიენტირებული. ჩვენი ბლოკი არის განსხვავებული, სპეციფიკურად განსხვავებული ბლოკია. ეს არ არის მხოლოდ წინასაარჩევნო. ეს არ არის მხოლოდ წინასაარჩევნო ბლოკი. ყოველ შემთხვევაში სურვილი გვაქვს რომ მომავალშიც გაგრძელდეს ეს. იქიდან გამომდინარე რომ აი სპეციფიკა, რასაც მე ვსაუბრობდი, ასახულია. იგივე თქვენ ახსენეთ გალბატონი ნანა ყეინიშვილი, რომელიც იყო ოცნების დეპუტატი. სხვათაშორის ძალიან საინტერესოა რომ ერთადერთი დეპუტატი, რომელიც ისე დაცილდა ოცნებას რომ თავის ყოფილ პარტნიორებთან არ მოსვლია კონფლიქტი, რაც ძალიან ესეთი პოლიკართული პოლიტიკური ურთიერთობებისთვის უცხო ხილია, მაგრამ ძალიან სასიამოვნოა, როდესაც რაღაც მიზეზთა გამო სცილდები, აზრის ხედვების გამო სცილდები, მაგრამ ესე ვთქვათ, ეს არ არის გადასული ისტერიკაში, ისე როგორც მრავალი სხვა გამოვიდა კივილ-წივილი და ასე შემდეგ. და საინტერესოა რომ თუნდაც ოცნებაში ყოფნის დროს ქალბატონი ნანა მაგალითად ხმა არ მისცა ეგრეთ წოდებულ ანტიდისკრიმინაციულ კანონს. თქვენ ეწინააღმდეგებით ანტიდისკრიმინაციას? ჩვენ ბუნებრივია იმ ფორმით. იმ ჩვენ დისკრიმინაციის წინააღმდეგ ვიბრძოდით თემი ჩვენი ცხოვრება და სამართალ დამცავი საქმიანობიდან დაიწყო ჩვენი ცხოვრება და ამის გამო ციხეებშიც ვიჯექით, მაგრამ იმ ფორმით, რა ფორმითაც იყო შემოთავაზებული, ეს იყო მიუღებელი და იმ შემთხვევაში თუ პარლამენტში მოხდებით, შეცდებით რომ ის შეცვლას. ჩვენ შევეცდებით რომ ყველაფერი სწორედ ეროვნული ღირებულებები აისახოს კანონმდებლობაში. ჩვენ შევეცდებით რომ ის ტოლერანტობა რაც საქართველოსია, ის იგივე თუნდაც ჩვენ ამ შემთხვევაში როგორც მორწმუნე საზოგადოება და ყველა მისის ჩვენი ფესვები საიდანაც მოდის ეკლესიური ფესვები და მიგვაჩნია რომ საქართველოს ეკლესია უნდა იყოს დომინანტი ამ მიმართულებით და პირიქით ჩვენ თვლით რომ ვართ საქართველოს ეკლესიის პარტნიორი სამოქალაქო სივრცეში ამავე დროს სწორედ ასეთ ადამიანებს ზალუც რეალურად დაიცვას აღსარებლობის თავისუფლება გამოხატვის თავისუფლება იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რას ნიშნავს
იყო თავისუფალი შენ არჩევანში. ჩვენ თვითონ, როდესაც ეკლესიაში სიარულის გამო გვარბებდნენ, ამის გამო პერსპექტივა არ ჰქონდა, ჩვენ ამის გამო მრავალი პრობლემა შეგვექმნა, ბუნებრივია, ვიცით რა განცდები აქვს. იმადა რომცა ჩაგრავენ და მერე მეორე აზს კარგავს ხელოვნური ჩაგრა იმიტომ რომ უფრო მეტ წინააღმდეგობას ქნის არა მარტო იმიტომ რომ კარგი ადამიანები ვართ იმიტომ რომ პრაგმატულებს ვართ ჯობია ეს ხალხი ჩვენ ინტეგრირება გაუკეთოთ ჩვენ საზოგადოებაში ჩვენი ერთ-ერთი ლოზუნგი და ეს ცხოვრების წესი უბრალოდ გახლავთ ის რომ იგივე ეთნიკურ უმცირესობებთან ინტეგრაცია ასიმილაციის გარეშე რომ საქართველოს იმით არის მრავალფეროვანი და დიდარი რომ ასეთი მრავალფეროვნება აქვს და თუ ჩვენ ამას არ გამოვიყენებთ და თუ ჩვენ ამ ადამიანებს ხელს ყურავთ და დღეს მაგალითად როდესაც მოსახლეობის არაქართული მოსახლეობა დიდმა ნაწილმა ქართული ენა არ იცის ეს უდიდესი დანაშაულია სახალხო პარტია ხალხით და ხალხისთვის ერთ-ერთი თქვენი დევიზი იყო ეს იყო ჩვენი 92 წლის რამდენიმე წუთი დაგრჩა სულ საეთერო მიმართეთ თქვენს ამომრჩეველს და აუხსენთ რატომ უნდა დაგიჭირონ თქვენ მხარი დიდი მადლობა მეორე არც რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას რომ კონდეს კონტაქტი ჩვენ საზოგადოებასთან სამწუხაროდ ჩვენ მოკლებული ვართ სხვა ეთერიდან თქვენთან მომართვის საშუალებას ამიტომ კიდევ ერთხელ გვინდა შეგახსენოთ და გავიმეოროთ რომ სახალხო პარტია ბლოკი ჩვენები სახალხო პარტია ეს ის ზალა რომელიც ამ ურთულეს კრიზისულ სიტუაციაში ხოფ ქვეყანას გამოიყვანს ამ ძიმე მდგომარეობიდან ეს ის ხალხია რომელსაც ზალოს საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესების დაცვა და ზალოს თვითეული მოქალაქის ინტერესების დაცვა ეს ის ხალხია რომელსაც თავისი ცხოვრებით დაადასტურა რომ მათი პროფესიონალიზმი გამოცდილება დღეს კიდევ ერთხელ ჭირდება ქვეყანას და უბრალოდ მარტივად გადაავლეთ თვალი კიდევ ერთხელ გავიმეორებ იმ კანონმდებლობას რომელიც ჩვენი ყოფნის დროს არის შექმნილი და იმ კანონმდებლობას რომელიც ჩვენ შემდგომ არის და უჩვენოდ გაკეთებული რა განსხვავებაა მათ შორის და ამავე დროს მინდა გითხრათ საქართველოს პარლამენტი ეს არის ის ორგანო რომელმაც დღეს უნდა დაიცვას ამ ურთულეს გეოპოლიტიკურ ვითარებაში ამ ურთულეს მდებარეობის მქონე რეგიონში დაიცვას ქართველი ხალხის ინტერესები ერთის მხრივ შეზღუდოს რუსული აგრესია საქართველოს მიმართ და ამავე დროს პარტნიორებთან დაიცვას საქართველოს სპეციფიკური ინტერესები ასეთი ხალხ ჩვენები სახალხო პარტია დაუჭირეთ ხარი და ერთ გარანტიას მე თქვენ მოგცემთ თქვენ არ შეგწყვებათ თქვენი მისმული ხმის დიდი მადლობა ბატონო როგორ შეაფასებდით თქვენ შანსს აი ბოლო კითხვას დაგისვათ და ვერონა დაგემშობოთ 26 სექტემბერს თქვა კიდე მოგეცემათ ეს ჩვენ არ გვაქვს ფინანსები მიუხედავად ჩვენ არ გვაქვს ეთერი მიუხედავად იმისა რომ არათანაბარი სასტარტო პირობები გვაქვს ყველასთან მიმართებაში მიუხედავად ამისა ჩვენ გვჯერავს რომ ჩვენი სტრუქტურები გამოცდილი სტრუქტურები მოახერხებენ და დაიბრუნებენ იმ ფორმას რომელიც ჩვენ გქონდა ჩვენ ურთულეს პირობებში გამოვედით ქართულ პოლიტიკურ სცენაზე და ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა რომ ეს გავაზრდოთ რა თქმა უნდა თუ ის ფორმა აგვიდგინეთ შემიძლია თქვა და იმედი მაქვს რომ აგვიდგინეთ და შემიძლია თქვა რომ 9 ოქტომბერს საქართველოს იქნება გამარჯვებული იმიტომ რომ მისთვის თავდადებული ღირსეული მცოდნე პატრიოტი ადამიანები ც იქნება წარმოდგენილი იმიტომ რომ სხვა პოლიტიკურ სპექტში მე ვერ ვხედავ იმ ადამიანებს რომელიც დღეს საქართველოს ისტორიულ მასშტაბიან ამოცანებზე მუშაობდნენ ან ადამიანის ბედზე იყვნენ ორიენტირებული. ძირითადად ხედავთ ჩვენი მხარს, რომელიც ძალაუფლებისთვის ბრძოლის პროცესში ხელიდან შემოეცალა ის ისწაც თითქოს იბძვიან საქართველოს. ჩვენ არა, ჩვენ ხელში, გულში, თავში გვაქვს საქართველო და იმედი გვაქვს, რომ 9 ოქტომბერს საქართველოს სწორად იმან შეუსრულებთ ამ მდგომარეობას. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. თქვენ კვლავ გექნებათ 26 სექტემბერს საშუალება ამ მრჩეველთან ასე თქვა საუბრის შეხვედრის. დიდი მადლობა ბატონო მამუკა მაყურებელს შევახსენებ რომ ბატონი მამუკა გიორგაძე სახალხო პარტიის თავმჯდომარე იყო გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი რამდენიმე წუთით შევისვენოთ რამდენიმე წუთში ჩვენ ევროპელი დემოკრატების თავმჯდომარე